要不然绝对会来。对，我跟你们比较全的呗。啊不，ეს ყველაფერი თხვილია, სრულია, აბსოლუტურად ეს ყველაფერი მოგოლია თქვენი თაბრიკოს და ჩვენ. მართლა სინამდვილეში ხუმრობა იქით იყოს და მართლა წაპარია. აი ყოველდღიასია, თუ დღეს მოაწყე სპეციალურად. არა, ყოველდღია? აი მოგოჩერე ეს მოგეთ. ეხა არის ადგილობრივი არჩევნები. მალე. ქალაქის მერია, განათლების სამინისტრო და პრეზიდენტი ერთმანეთს რო ჭამდნენ, ერთმანეთზე გადაკიდებული რო იყვნენ, ღმერთმა გვაშორეს ეს. არაფერი ეს არ გაკეთებდა. ეს ყველაფერი შესაძლებელია მხოლოდ ყველა დონის ხელისუფლების ერთობლივი შეთანხმებით მუშაობით. ამიტომ როცა ხალხი გააკეთებს არჩევნებს 30-ში, ეს უბრალოდ ზოგადი რაღაც პოლიტიკური არჩევანია, რომლის შედეგებს ისინი ტელევიზორში ნახავენ. ისინი ნახავენ ამის შედეგებს თავისი შვილის სკოლაში, თავის ეზოში, თავის ქუჩაში, თავის სამსახურში და ერთ სიტყვით ყოველდღიურად ეს აისახება მაცხოვრებაზე.